აქ არის ძალიან მარტივი ტესტი. 72 საათი ჩემი თავისუფლად სიარული საქართველოში და ივანიშვილი გაქრება საერთოდ აღარ არის. შემოდით მე ბატონო მიშა, რა 72 საათი უზრუნველყოს 72 საათი და მეტითაც შემოდით. როგორ პატიმრობაშია და ანუ თუ თქვენ ამას ფიქრობთ, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს გარისკვა ღირს, რომ თქვენ შემოხვიდეთ, ხო ეს არის გარისკვა, ხო თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ამით დამთავრდება ივანიშვილის ხელისუფლება, მაშინ რატო არ რისკავთ, თუ ასეთი დარწმუნებული ხართ? იმ წუთში, როცა მე ჩავთვლით, რომ საქართველოს აქტიური ნაწილი საზოგადოების და ოპოზიციის არის მზად უზრუნველყოს ჩემი 72 საათიანი თავისუფალი გადაადგილება საქართველოში, მე გავჩნდები ამის გარეშე ბატონიშა, იმიტომ რომ წინააღმდეგ ამას აქვს ალტერნატივა. როგორი სცენარია ეს რევოლუციური სცენარია, ეხლა რასაც თქვენ აღწერთ? ეს არის სცენარი მშვიდობიანი გზით მათი მოშორების, იმიტომ რომ ყველა სხვა სცენარი არის ძალადობრივი, მათ მიერ ძალადობის განხორციელება. ის ყოველდღიურად რატო ფიქრობთ, რომ შეუძლებელია, რომ პოლიტიკური პროცესების მეშვეობით ეს არ მოხდეს? ანუ თქვენი იმიტომ რომ გამოგვიცხადეს წინააღმდეგ. ეგ პოლიტიკური პროცესია. ეგ არის პოლიტიკური პროცესი. კიდევ ერთხელ ვარ იმ პირობებში, როცა არჩევნები ამ კაცმა მოიპარა, იმ პირობებში, როდესაც დაგვანახა, რომ ყველა შემდგომ არჩევნებსაც მოიპარავს, იმ პირობებში, როცა მასობრივად იცლება ქვეყანა, ხო, მასობრივი ორგანიზაციით, საერთაშორისო თანამეგობრობის ამოწევით, საშუალებით მოცემის, რომ მე ჩემი თავი გადადებული მაქვს და მე იმ სცენარისთვისაც მზად ვარ, ძვიად გამსახურდიას გაუკეთეს ხიბულაში, იმ სცენარისთვისაც მზად ვარ. ბატონ მიხეილ, მაგაზია საუბარი ზუსტად რომ ბოდიში ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით რა. აქ საუბარი არის შედეგზე ორიენტაცია. მე არ მეშინი არც ერთის არც მეორის არც მესამე. ეხლა ეს ჩემთვის პირადად და ნამდვილად არ მინდა ვიხილო ჩემს მიერ არჩეული მეორე პრეზიდენტი უკვე ხიბულა სცენარით. ეს მე პირადად არ მომწონს.